მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით ბუნებრივია, ძალიან ბევრი ადამიანი არის დღეს აქ შეკრებილი. ალბათ, შემიძლია თქვა, რომ ყველაზე მეტი ადამიანი, რაც კი მე მინახავს ეროვნულ ბიბლიოთეკაში მსგავსი ღონისძიებების დროს, ამიტომაც ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით. პირველ რიგში ძალიან გთხოვთ, რომ სიჩუმე დავიცვათ, სხვაგვარად წარმოუდგენელი იქნება კითხვა-პასუხის რეჟიმი. რასაც ითვალისწინებს დღეს ჩვენი ამ წიგნის წარდგენა, წიგნისა, რომელიც ხელში მიჭირავს. მე დილით ეთერში ბატონ ფრედერიკს ვუთხარი, რომ მან თვითონ გააუქმა თავისივე ფრაზა, რომ სიყვარული, ნამდვილი სიყვარული 3 წელიწადს ძლებს და აგერ უკვე მე-6 წელია საქართველოს ძალიან უყვარს და აპირებს, რომ კიდევ გააგრძელოს დიდხანს სიყვარული და ძალიან მახარებს და მახარებს ისიც, რომ მას ამდენი მოყვარული ყავს საამ ქვეყანაში. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ ღონისძიებას, ძალიან მოკლე სიტყვებით წარდგებიან მნიშვნელოვანი ადამიანები, ამ წიგნთან დაკავშირებული ადამიანები თქვენს წინაშე. შემდეგ ბუნებრივია რამდენიმე კითხვის დასმის ბოლოს უკვე ნებისმიერ თქვენგანს ვერა ალბათ, მაგრამ უმეტეს თქვენგანს ვეცდები, რომ კითხვის დასმის საშუალება მოგცეთ. ცხადია ხელისაწევით, ალბათ ვეცდებით, რომ აკაც კულტურულ რეჟიმში მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ რაღაცნაირად პროტოკოლი დავიცვათ და თვითონ ავტორსაც გადავღლით. მოკლედ დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი ღონისძიება. პირველი მინდა რომ ქაბატონი მაია ალდაური მოვიხმო, ქაბატონი მაია პალტრაელის რედაქტორი. საღამომშვიდობისა, უღრმესი მადლობა ყველას აქ მობრძანებისთვის, ამ უზარმაზარი ინტერესისთვის და სიყვარულისთვის, რომელსაც ქართველი მკითხველი იჩენს ჩვენი უკვე ძალიან ძვირფასი ავტორის მისამართით. შეგვიძლია პარალელურად პაუზები უნდა გავაკეთო? კარგი, მაშინ მე ვიდავ. კამერები მე ხო წავლენო? ხო წავლენ შემდეგ კამერებიო, რომ ხალხთან შეხვედრის დროს. 10-15 minutes ალბათ. ესა. ხმაც არის მის? კამერებს ვთხოვთ, რომ თუ კი ძირითადი სამუშაო შეასრულოს, ეგებ მივიწიოთ, იმიტომ რომ ვეღარ ხედავს ვეღარავენ. რაღაცნაირად უნდა შევიწროვდეთ და იმიტომ რომ უკან ვერცერთი ადამიანი ვერ ხედავს, როგორც გვატყობინებენ. თან თვითონაც მწერალმაც აღნიშნა, რომ უნდა რომ დაინახოს ხალხი. უკვე შემეშინდა. აუდიტორია. დაბრძანდით. მოკლედ აქ განწყობა ისეთია, რომ ბევრი საუბრის დრო ნამდვილად არ არის, ყოველგვარი ლიმიტი დროის ამოწურულია, ამიტომ მე როგორც გამომცემლობა პალტრაელის მთავარი რედაქტორი, იმ გამომცემლობის, რომელიც არის ფრედერიკ ბეგბედერის შემოქმედების ექსკლუზიური გამომცემელი. მოკლედ ძალიან არაორდინალურია ყველაფერი, ზუსტად ისევე როგორც თავად ჩვენი ავტორი. უბრალოდ გეტყვით, რომ ამ ურთიერთობას აქვს 11 წლიანი ისტორია. გამომცემლობა პალტრაელმა გამოსცა უკვე ფრედერიკ ბეგბედერის 7 რომანი. სხვათაშორის აქ მინდა აუცილებლად ვთქვა, რომ ამ 7-დან 3-ის მთარგმნელი ნინო თურქესტანიშვილი აქ არის და მას ალბათ ეკუთვნის ჩვენი განსაკუთრებული მადლობა. რადგან ასეთი სიტუაცია ალბათ არ გვექნება საშუალება, რომ მასაც მოვუსმინოთ. უბრალოდ დიდი მადლობა ყველას, ბატონელჩო, მადლობა. ჩვენ ორ სიტყვას მოგახსენებ ფრანგულიდან თარგმნელი ქალბატონი ნინო თურქესტანიშვილი, ძალიან დიდი მადლობა. გესალმებით ყველას. დამბა ატლანტიკის ოკეანის პირისპირ.
თქვენ აღმოჩნდებით ყველა პირისპირ თქვენს ბავშვობასთან, თუმცა ფრედერიკის ბავშვობასთან, ცნობილ ფრანგ ადამიანების პირისპირ, ოკეანის პირისპირ, რომელიც მიქცევა, მოქცევა, ხანდახან აშინებს ხალხს. ოკეანის პირისპირ, რომელიც მიქცევა ცოტა აშინებს ადამიანებს, იმიტომ რომ იმდენად დავაბინძურეთ დედამიწა, რომ ალბათ დედამიწაც უარს არ იტყვის, რომ ჩვენც ცოტა ხანში გაგვანადგუროს. სწორედ ამაზეა ლაპარაკი ამ ნაწარმოებში. მაგრამ ამავე დროს არის სიყვარულზე, ამავე დროს არის ბავშვობაზეც, ბედნიერ მოგონებებზე. ყველანი ბავშვობიდან მოვდივართ და რაღაც თუ არის პრობლემები, ისიც ბავშვობიდან მოდის და რჩება სამუდამოდ. მაგრამ მეც აღარ გავაგრძელებ, თქვენ თვითონ წაიკითხეთ, უფრო საინტერესოა და კიდევ უფრო მეტად დაინტერესდებით, რადგან ადამიანი, რომელიც არის ბატონი ფრედერიკ ბეკბედერი, არის ისეთი ადამიანი, რომელიც სიმართლეს ლაპარაკობს, აშიშვლებს შეიძლება მეტად ვიდრე სხვა მწერლები, მაგრამ ეს ხომ ფრედერიკ ბეკბედერია. საფრანგეთის ელჩი საქართველოში. Merci beaucoup. Je ne vais pas parler longtemps parce que c'est pas moi que vous êtes venu écouter, c'est Frédéric Beigbeder. დიდი მადლობა, ძალიან ბევრს არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ თქვენ ბატონი ბეკბედერის მოსასმენად ხართ მოსულები და არა ჩემ მოსასმენად. Je voulais juste vous dire merci à tous, merci d'être venus. Je crois que la culture nous a beaucoup manqué en ces temps de Covid où on n'a pu parler à personne, où on n'a pu voir personne, on a dû se recroqueviller sur nous-mêmes. ძალიან დიდი მადლობა რომ ამდენი ხართ, რომ ასე ბევრნი მოხვედით, იმიტომ რომ ამ რთულ პერიოდში, რაც იყო ბოლო 2 წლის განმავლობაში პანდემია, ძალიან გვაკლდა კულტურული საღამოები, კულტურული შეხვედრები და ძალიან კარგია რომ დღეს ეს ხდება აქ. Je crois que la culture nous manque aujourd'hui en ces temps de guerre, en ces temps d'agression, en ces temps de crimes contre nos amis ukrainiens que nous voyons tous les jours, en ces moments terribles. La culture nous manque parce que la culture c'est ce qui va nous permettre d'aller au-delà de tous les sentiments pour se comprendre, se parler, trouver les mots. კულტურა არის ის, რაც ჩვენ გვაკლია, რაც ჩვენ გვჭირდება, მით უმეტეს ასეთ რთულ პერიოდში, როდესაც ხდება დაუჯერებელი აგრესია ჩვენი მოძმე უკრაინელების წინააღმდეგ და მე მჯერა რომ კულტურა არის ის იარაღი, რომელიც ჩვენ გადაგვალახინებს ყველა ამ აგრესიას და ყველა ამ მოძრაობას. Et donc merci beaucoup Frédéric Beigbeder de venir nous donner ce moment. Vous voyez cette foule de gens qui est là, qui montre combien on avait besoin de quelque chose comme ça maintenant. Grâce à vous, on va l'avoir. დიდი მადლობა ბატონო ბეკბედერ რომ მოხვედით, იმიტომ რომ ხედავთ რამდენი ადამიანი აქ მოსული, რაც კიდევ ერთხელ დასტურებს იმას თუ როგორ გჭირდება ასეთი საღამოები და ასეთი შეხვედრები ამ რთულ პერიოდში. მადლობა. Et je remercie aussi Georgi de son accueil chez lui, ici à la bibliothèque, et de son accueil permanent, puisque la médiathèque française un peu plus bas est en permanence accueillie dans ce lieu magnifique qui est la Bibliothèque nationale. Donc merci de nous accueillir aujourd'hui. რა თქმა უნდა, დიდ მადლობას ვუხდი ბატონ გიორგი კეკელიძეს დღევანდელი მასპინძლობისთვის და ამავდროულად მუდმივი მასპინძლობისთვის, იმიტომ რომ ფრანგული მედიათეკა დაბლა სართულზე მდებარეობს სწორედ ბიბლიოთეკის შენობაში და ამისთვის დიდი მადლობა გიორგი. Merci également à Madame Tina Sassiani de nous accueillir, d'avoir organisé tout ça, d'avoir permis à cette visite d'avoir lieu, parce que c'est vraiment une grande chance et un grand privilège. დიდი მადლობა ქალბატონ თინა სათიანს, რომელიც შესაძლებელი გახადა ეს ყველაფერი რომ დღეს ჩვენ აქ ყოფილიყავით. ძალიან დიდი მადლობა. Merci à Frédéric d'être là et de nous parler dans quelques instants, et merci à tous d'être venus pour vivre ensemble ce moment qui va avoir une grande force parce que vous êtes tous là et que toutes vos énergies remplissent cette pièce. დიდი მადლობა ფრედერიკს, რომ დღეს იქ არის, დიდი მადლობა თქვენ ყველას, რომ აქ ხართ და ძალიან მალე ძალიან საინტერესო დისკუსია გაიმართება ჩვენ ყველას შორის. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. Merci beaucoup. მადლობა და დავიწყოთ. Merci. მოგლედ, როგორც რიტორიკაში წერია, ყველაფერი შესავლით იწყება და ჩვენ ალბათ პირველი კითხვა გვექნება სათაურიდან გამომდინარე, რახანაც წარმოადგენთ წიგნს დამბა ატლანტის ოკეანის პირისპირ. Albert, comme c'est écrit dans le rhétorique, tout commence par l'introduction et la rencontre d'aujourd'hui va commencer par le titre de votre dernier livre qui est Barrage contre l'Atlantique. ფრანგული ლიტერატურით დაინტერესებულ ადამიანებს, ფრანკოფონებს და ზოგადად
ლიტერატურის მოყვარულებს ალბათ მოიხსენება, რომ არსებობს ასეთი კლასიკური ფრანგული რომანი მარგარიტ დიურასის კაშხალის წყნარი ოკეანის წინააღმდეგ. საინტერესო იქნება ალბათ პირველი კითხვა ასე მივაგებოთ ჩვენს სტუმარს, არის თუ არა ეს ყველაფერი ალუზია აი ამ ძალიან ცნობილი რომანისა და თუ არის რატო. Ceux qui aiment la littérature française connaissent très bien qu'il y a une chef-d'œuvre de littérature française de Marguerite Duras qui porte le nom un peu différent, juste s'est changé Pacifique et Atlantique. Et la première question sera si c'est une sorte d'hommage ou une allusion de ce livre. Donc on va commencer notre conversation par cette question. Oui, bonsoir tout le monde. Je suis très heureux d'être là. C'est symboliquement très important pour moi de venir ici, dans un pays qui est une grande démocratie et qui se bat pour la liberté. პირველში ძალიან დიდი მადლობა, ჩემთვის ძალიან დიდი სიხარული და პატივია ვიყო დღეს აქ, ქვეყანაში, რომელსაც აქვს ძალიან დიდი დემოკრატია და რომელიც იბრძვის თავისუფლებისთვის. La crise sanitaire du Covid a fait disparaître nos libertés très vite. COVID-ის კრიზისმა ჩვენი თავისუფლებები ძალიან სწრაფად გააქრო. On pensait qu'on allait pouvoir revivre comme avant, mais il y a une deuxième menace. ფიქრობდით, რომ COVID-ის დასრულებასთან ერთად შევძლებდით ხელახლა გავიგრძელებინა ცხოვრება ისე, როგორც იქამდე, თუმცა გაჩნდა მეორე საფრთხე. Et donc c'est important de dire voilà, la liberté c'est fragile, c'est quelque chose pour lequel nous devons résister. ამიტომ უნდა ვთქვათ, აუცილებლად, რომ თავისუფლება არის რაღაც ცხრევადი, ეს არის რაღაც, რისთვისაც ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ და გავუწიოთ წინააღმდეგობა. Et comme l'a dit son excellence l'ambassadeur de France, როგორც თქვა მისმა უდიდებულესობამ ბატონმა ელჩმა, საფრანგეთის ელჩმა, une bonne garantie de liberté, c'est la culture. თავისუფლების ძალიან კარგი გარანტია არის კულტურა. Les écrivains ont besoin de liberté pour écrire, pour s'exprimer. წერლებს ჭირდება თავისუფლება იმისთვის, რომ დაწერონ, იმისთვის, რომ გამოხატონ საკუთარი აზრები. Et toute la littérature que nous aimons, c'est un combat. C'est un combat pour la liberté d'expression. ყველა ის წიგნი, ლიტერატურა, რომელიც ჩვენ გვიყვარს, არის ბრძოლა. ბრძოლა გამოხატვის თავისუფლებისათვის. Dans le barrage contre le Pacifique, Marguerite Duras voulait critiquer la colonisation française en Indochine, au Cambodge plus exactement. მარგერიტ ზურაშ თავის წიგნში ის აკრიტიკებდა კოლონიზაციას, რომელიც ხდებოდა კამბოჯაში. Elle racontait que sa mère n'arrivait pas à créer un barrage contre l'océan Pacifique. ის წიგნში წერდა მარგერიტ ზურასი, რომ დედამისი ვერ ახერხებდა აეშენებინა დამბა წყნარი ოკეანის წინააღმდეგ. Cette image du barrage m'a travaillé pendant longtemps, tellement que j'ai eu envie à mon tour de construire un barrage. დამბის სურათი ჩემში ძალიან დიდი ხანი არსებობდა, იმდენად დიდ ხანს, რომ შემდეგ გამიჩნდა სურვილი მე თვითონაც ამეშენებინა ჩემი საკუთარი დამბა. Ce barrage, je croyais que c'était peut-être un symbole pour exprimer que la littérature doit se battre contre la mort, contre le temps, mais peut-être aussi pour la liberté. ჩემთვის დამბა არის სიმბოლო იმისა, რომ ლიტერატურამ უნდა იბრძოლოს სიკვდილის წინააღმდეგ და შეიძლება თავისუფლებისთვისაც. De toute façon, je crois que je n'ai jamais écrit autre chose que des histoires de gens qui se battent pour la liberté. თუმცა მე მგონია, რომ არასდროს არაფერი სხვა არ დამიწერია გარდა ამბებისა, რომელიც ეხება ადამიანებს, რომლებიც იბრძვიან თავისუფლებისთვის. Parfois, ils le font de manière superficielle, nocturne, ანდახან ეს ადამიანები ამას ზედაპირულად აკეთებენ. avec beaucoup d'alcool, de la drogue et du sexe. ბევრი ალკოჰოლის, ბევრი ნარკოტიკის, სექსის დახმარება. Mais c'est aussi, au fond, une liberté que j'ai eu la chance de connaître dans ma jeunesse. თუმცა ამავდროულად ეს არის თავისუფლება, რომლის გაცნობის და რომლის შეგრძნების ბედნიერებაც მქონდა ახალგაზრდობაში. Après la Deuxième Guerre mondiale, les Français qui avaient été occupés pendant 4 ans par les Allemands, ils ont eu qu'une seule envie, c'est de se libérer le plus possible.
მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, როცა ფრანგები 4 წლის განმავლობაში ოკუპირებულები იყვნენ გერმანელების მიერ, რაც დასრულდა ეს ომი და ფრანგებმა მოიპოვეს თავისუფლება, მათ მხოლოდ ერთი მიზანი ჰქონდათ, რაც შეიძლება მეტი თავისუფლება მოეპოვებინათ. Donc finalement, en écrivant sur mes parents, sur ma jeunesse, sur les années 70, j'écris sur la libération de mon pays. შესაბამისად, როდესაც წერ 70-იან წლებზე, წერ ჩემს მშობლებზე, ჩემს ახალგაზრდობაზე, მე წერ ჩემი ქვეყნის გათავისუფლების პროცესზე. J'espère que ce message est clair. იმედი მაქვს, რომ ჩემი გზავნილი მკაფიოა. Voilà, et j'espère que la liberté, vous la garderez et que c'est quelque chose de très important pour vous. მე დიდი იმედი მაქვს, რომ თავისუფლებას თქვენ აუცილებლად შეინარჩუნებთ, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც თქვენთვის. მოგესალმებით, გამარჯობა. სალამი ყველას. ჩემ პირველი კითხვა იქნება აბსოლუტურად პროვოკაციული. ისე როგორც ყველა სხვა კითხვა, რომელიც დღეს დავსვით. Bonsoir tout le monde. Ma première question sera provocative comme toutes les autres questions que j'ai posées aujourd'hui. სხვა შორის ნაწყენი ვარო, ჩემი ხალხი არ გიკეთიათ, იმიტომ რომ მე მიკეთია თქვენი ხალხი. Je suis un peu déçu que vous ne portez pas la cravate que je vous ai offerte parce que je porte la cravate que vous m'avez dit. ამას დავიმახსოვრ. ძალიან ცხელა ბოდიში. ოკეი, მეც მოვიხსნი მაშინ. Alors je vais l'enlever aussi. ალბათ ხედავთ ხალხის რაოდენობას. მეორე მხრივ რომ დავფიქრდი, აი მაგალითად, აი ახლა ამ დარბაზში რო იყოს ჯონ მაქსველკუძე, რომელიც არის ძალიან დიდი მწერალი. ამ რაოდენობის ადამიანები არ შეიკრიბებოდნენ აქ. მე მაინტერესებს რა არის თქვენი პასუხი კითხვაზე თუ რატო არის აი ამ რაოდენობის ხალხი შეკრებილი თქვენ წიგნის პრეზენტაციაზე. Du monde maintenant ici. Et ma question provocative, c'est que vous connaissez l'écrivain Kudze de l'Afrique du Sud. Il est aussi un très bon écrivain. Mais s'il était là aujourd'hui, il n'y aurait pas autant de monde. Donc pourquoi, votre réponse, pourquoi il y a plus de monde pour vous voir? Je pense qu'il faut leur poser la question à eux. Même quand on maintenant pas où ça t'est qui trouve. სათითაო ყველას? L'un par l'autre ou comment? Et je pense que le succès est toujours un malentendu. Et donc, ça ne signifie rien à part le plaisir, peut-être, de ne pas être compris, comme disait Oscar Wilde. ეს არაფერს არ ნიშნავს გარდა იმისა, რომ გაქვს სიამოვნება, რომ ხალხი ვერ გიგებს. როგორც ამას ოსკარ უაილდი ამბობდა. Mais entre venir ici devant une salle vide ou devant cette salle, je préfère la deuxième solution. მაგრამ არჩევანი რომ მქონოდა მოსულიყავით სარიელ დარბაზში, თუ სავსე დარბაზში, მე მაინც მეორე ვარიანტს ავირჩევდი. ბატონო, ჩემი ხმა არის смის? გამოგართმევ. ეხლა ისმის უკეთესად? კარგით. მეოთხე მიკროფონს აქვს პრობლემა, თუ შეგვიძლია რამე რომ გამოვასწოროთ, მადლობა. დღეს დილით საუბრისას, როდესაც ჩვენ ერთმანეთს ველაპარაკებოდით პირდაპირ ეთერში, ფედერიკმა თქვა, რომ ახალი წიგნი გულისხმობს ტალღებს და თვითონ ფორმატიც აი ამ წიგნისა არის ფრაზირებებად დაყოფილი, თუ ვთქვათ, თვალს გადაავლებთ, თუ რომელიმე თქვენ განსხვავებაში გიჭირავთ ეს წიგნი, ნახავთ, რომ თითოეულ წინადადებას აქვს თითო აბზაცი გამოყოფილი. Ce matin, quand on a parlé avec Frédéric Begeder en direct, Begeder a mentionné les vagues et les phrases qui ont des formes des vagues, parce qu'il y a les lignes blanches entre les phrases. მან თქვა, რომ ეს ყველაფერი ძალიან გავს ოკეანეს ტალღებს და ჩემი კითხვა მაშინაც იყო და ახლაც ძალიან მაინტერესებს, მით უფრო ამხელა აუდიტორიის წინაშე, რამდენად ითრევს ამ თვალსაზრისით ის თავის
მკითხველს აი ამ ტალღებში ანუ რამდენად არის მზაობა იმის მისთვის როგორც ვთქვათ მწერლისთვის რომ მკითხველის პასუხი გაიგოს აი ამ ტალღებში აღმოჩენის შემდეგ. Et donc, comme il a mentionné des vagues qui nous entraînent dans l'océan, est-ce que si les phrases et les mots et les paroles qu'il a écrits, Begweder, dans ce livre, entraînent les lecteurs comme des vagues dans ce monde de ces phrases et de ces paroles, est-ce qu'il est prêt de recevoir les réponses de ces gens, ce qu'ils vont comprendre dans les vagues de ces mots? Oh, merci, belle question. Je crois que la littérature, c'est un jeu. C'est un jeu de l'auteur avec le lecteur. Et on a besoin, nous les auteurs, on travaille tout seuls, dans le silence, pendant des années, et on a besoin de rencontrer les lecteurs pour faire ce jeu ensemble. ავტორები წლების განმავლობაში ვმუშაობთ მარტო სიჩუმეში და რა თქმა უნდა ძალიან გვჭირდება შეხვედრა მკითხველთან, რათა შედგეს ეს თამაში ჩვენ შორის. Et je suis très curieux d'avoir les réactions, bien sûr, de mes lecteurs sur ce livre, puisque c'est un livre constitué de phrases qui sont comme des vagues. Alors j'espère que vous allez surfer. რა თქმა უნდა ძალიან მაინტერესებს ის თუ როგორი რეაქციები და შეფასებები გექნებათ ამ წიგნის საკითხვის შემდეგ, იმიტომ როგორც გიორგი აღნიშნა, აქ არის ფრაზები, რომლებიც ტალღებს გავს, რომლებიც თქვენ ჩაგითხრებთ და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენ შეძლებთ სერფინგით იცურავოთ ამ ტალღებზე. C'est pour ça qu'il y a un espace blanc dans le livre qui permet au lecteur de s'infiltrer et de jouer avec moi. ზუსტად ამიტომ აბზაცებს შორის არის თავისუფალი თეთრი სივრცეები, ეს მკითხველს აძლევს საშუალებას თავის გემოზე მოირგოს ეს წიგნი და ითამაშოს ჩემთან ერთად. Demande juste comment on va faire pour signer des livres pour tout le monde. ერთადერთი რაც მაწუხებს ვფიქრობ იმაზე თუ როგორ უნდა მოვახერხოთ რომ ყველას მოვუწერო ხელი წიგნებზე. ზუსტად ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით მომცნეს ახლა ახალი პროტოკოლი. აი აქვე არის პატარა მისაღები, სადაც ბატონი ფრედერიკი დაჯდება და წყნარად ნებისმიერ თქვენგან შეიძლება შევიდეს თითო რიგის დაცვით და ხელი მოაწეროს, ვიდრე ვთქვათ პროტოკოლის ფორმატში, როდესაც ალბათ ძალიან გაჭირდება ეს საქმე. მე თვითონ ვეცდები რომ მაქსიმალურად ყველას შეეძლოს წაიღოს ავტოგრაფი. კი ბატონო, განვაგრძოთ მეგობრებო. ვინც აი ამ წიგნს წაიკითხავს და მე ყველას გირჩევთ რომ წაიკითხოთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო საკითხავი რამ გახლავთ. ჩემი აზრით აუცილებლად აღმოაჩენს იმას, რომ ეს ტექსტი გარკვეულწილად არის ბრძოლის გამოცხადება სოციალური ქსელების, კერძოდ კი Facebook-ისა და Twitter-ის და სხვა სოციალური ქსელების მიმართ, რომელშიც ადამიანები აქვეყნებენ, ასე ვთქვათ, თავიანთ მოკლე გზავნილებს. ეს არის გრძელი გზავნილი. მე მაინტერესებს ავტორის აზრი იმასთან დაკავშირებით, შეძლებს თუ არა საბოლოო ჯამში ლიტერატურა, და კერძოდ კი მაღალი ლიტერატურა დაძლიოს და დაამარცხოს ისეთი მძლავრი იარაღი, როგორიც არის თანამედროვე სოციალური ქსელები. Je suis sûr que quand vous allez lire ce livre, vous allez découvrir vous-même que, en quelque sorte, ce livre est la déclaration de lutte, de guerre contre les réseaux sociaux. Et qui est connu pour ses petits messages sur Twitter, sur les autres réseaux, sur tous les réseaux. Et en quelque sorte, ce livre est un long message contre ces petits messages. Et ma question, c'est comment vous pensez, un jour, la littérature sera capable de vaincre ce grand monstre qui est les réseaux sociaux? En fait, j'ai beaucoup réfléchi à cette question. Parce que je pense que le problème n'est pas la littérature. C'est peut-être on a peur des gros livres. ამ შეკითხვაზე ძალიან ბევრი მიფიქრია და პრობლემა არ ამგონია იყოს ლიტერატურა, პრობლემა არის ის, რომ ჩვენ გვეშინია სქელი წიგნებს. Les jeunes écrivent des phrases courtes
des tweets, des posts sur Facebook, sur Instagram. ახალგაზრდები წერენ ძალიან პატარა ფრაზებს, პატარა პოსტებს Twitter-ზე, Facebook-ზე, Instagram-ზე. Ils n'ont pas peur des phrases, mais ils ont un peu peur de Marcel Proust. მათ არ ეშინიათ ფრაზების, მაგრამ მაინც ეშინიათ მარსელ პრუსტის. Et donc, je pense qu'il faut que nous, les écrivains, on trouve des nouvelles formes pour intéresser les nouvelles générations. შესაბამისად მე ვთვლი, რომ ჩვენ წერლებმა უნდა ვიპოვოთ ახალი ფორმები იმისთვის, რომ დავაინტერესოთ ლიტერატურით ახალი თაობები. Alors, on parlait du fait qu'il y ait beaucoup de monde ce soir. S'il y a beaucoup de monde, c'est peut-être que justement j'essaye de trouver cette nouvelle forme pour une nouvelle génération. Peut-être. თქვენ თქვით, რომ დღეს აქ ბევრი ადამიანი შეკრებილი და იქნებ სწორედ იმიტომ, რომ მე ვცდილობ ახალი ფორმა ვიპოვო ამ ახალი თაობისთვის. Donc le message, c'est peut-être merci à vous de m'aider à vaincre Mark Zuckerberg. ჩემი მესიჯი არის ის, რომ დიდი მადლობა თქვენ, რომ მეხმარებით დავამარცხო მარკ ზუკერბერგი. აი ამ ბრძოლის გზაზე საინტერესოა, რამდენად მნიშვნელოვანია ის, რამაც გარკვეულწილად ძალიან სერიოზული როლი ითამაშა თქვენი კარიერის ჩამოყალიბებაში, გულისხმობ ამ შემთხვევაში ეპატაჟსა და სკანდალურობას. და ხომ არ ფიქრობთ, რომ დადგა დრო, როცა უკვე ეს თქვენთვის წარსულია, როგორც მწერლისთვის? Sur cette voie de bataille, de lutte contre les réseaux sociaux, etc., quel était et quel est le rôle des patages, de scandales dans votre vie? Et peut-être vous pensez que c'est le passé pour vous maintenant, les scandales? Oui, je commence à être vieux, c'est ça que vous voulez dire. Ah, თქვენ გინდა თქვათ, რომ მე ვბერდები, ხო? Et j'ai toujours cette phrase de Kafka qui est dans son journal, où il dit qu'un livre doit me mordre ou me piquer. სულ კაფკას ფრაზა მახსენდება, რომელიც გვეუბნება, რომ წიგნმა ჩვენ უნდა გვიკვინოს. Donc c'est peut-être pas le scandale ou l'épatage, mais c'est, je pense, une nécessité que les livres nous fassent réagir et peut-être nous réveillent. და ჩემთვის არასარ ყოფილა მიზანი სკანდალი ან ეპატაჟი, უბრალოდ ჩემთვის თავარი იყო ის, რომ წიგნებს ყოველთვის ჩვენთვის ეკბინა, ჩვენი გაღვიძება გამოიწვია და ჩვენი რეაქცია. J'ai l'impression que le livre qui a réveillé les gens, c'était 99 francs. მე მგონია, რომ წიგნი, რომელმაც გამოაფრთხილა ახალგაზრდობა, არის 99 ფრანკი. Parce que c'est un livre qui dit, voilà, la publicité vous endort, mais la littérature peut vous réveiller. რომელიც ხალხს ეუბნება, რეკლამა თქვენ გაძინებთ, მაგრამ ლიტერატურას შეუძლია თქვენი გამოღვიძება. Et n'oublions pas que les réseaux sociaux ne sont que de la publicité. C'est gratuit, mais c'est financé par la publicité qu'on vend. და არ დაგვეუწყდეს, რომ სოციალური ქსელები სხვა არაფერია თუ არა რეკლამა, იმიტომ რომ ეს არის უფასო, რა თქმა უნდა, თუმცა ფინანსდება რეკლამებით, რომელსაც ვყიდით სოციალურ ქსელებში. Donc le rôle des écrivains, des artistes en général, c'est pas seulement de faire scandale peut-être, mais c'est surtout de nous empêcher de dormir. და წერლების და ზოგადად ხელოვანი ადამიანების როლი არის არა ის, რომ მხოლოდ სკანდალები გამოიწვიონ ან ეპატაჟი, არამედ ის, რომ ადამიანებს შეუშალოთ ხელი ძილში. მოგეხსენებათ, ფრედერიკ ბეკბედერის პირველი სტუმრობა შედგა 6 წლის წინ საქართველოში. საკმაოდ საინტერესო პერფორმანსი იყო მაშინ და მე მინდა წაკითხო ციტატა, რომელიც მან თქვა ამ 6 წლის წინათ. რა ლამაზი ქვეყანაა და რა საყვარელი ხალხია. ყოველთვე დავბრუნდები. გაუმარჯოს საქართველოს და პუტინის დედაც.
მე ამასთან დაკავშირებით შეკითხვა არ მქონდა, უბრალოდ ციტატის საკითხვა მინდოდა, მეგობრებო. და სიამოვნებით გავაკეთე ეს. რაც შეეხება შეკითხვას. მე მით უმეტეს რომ 6 წლის მერე კიდევ უფრო მკაფიოდ უნდა გავიმეოროთ. გაცილებით აქტუალურია. კი ბატონო. კუბში, კვადრატში, როგორც გნებავთ. ჩემი შეკითხვა მდგომარეობს შემდეგში. ჩვენ ყველანი დავწმუნდით, რომ ლიტერატურას არ შეუძლია არც ჭურვების, არც რაკეტების, არც ტანკების შეჩერება, მაგრამ მას შეუძლია, რომ აღწეროს ის, რაც ხდება დღეს ჩვენ გარშემო. საბოლოო ჯამში, ამ ყველაფრის გათვალისწინებით, თქვენ როგორც ავტორს, გეუფლებათ თუ არა რაღაც უსუსურობის განცდა იმის გამო, რომ არ შეგიძლიათ ადამიანების, მათ შორის უდანაშაულო ადამიანების და მათ შორის ბავშვების გადარჩენა და ერთადერთი რა იარაღიც გაქვთ, ეს არის წერა, კლავიატურა ან კალამი. და ზოგადად, აი ამ სიტუაციაში თქვენი აზრით რა ძალა აქვს ლიტერატურას, რისი შეცვლა და რისი გაკეთება შეუძლია? Vous étiez en Géorgie pour la première fois en 2016 et après votre performance, vous avez dit que c'est un très bon pays, gens très sympa et vous allez revenir chaque mois, vive la Géorgie et fuck Poutine, j'encule Poutine. Apparemment, vous avez dit ça, je ne sais pas. Et maintenant, mais c'était juste pour lire cette citation pour les gens ici, mais ma question n'est pas sur ça. Maintenant, dans ces temps différents, quand il y a la guerre en Ukraine et on voit chaque jour des enfants qui meurent, etc., est-ce que vous, comme écrivain, vous vous sentez très faible, sans pouvoir, parce que vous ne pouvez rien faire, vous ne pouvez pas aider des gens? Et en général, qu'est-ce que vous considérez? Quelle est la fonction, le rôle que peut avoir la littérature contre ces atrocités? Évidemment, contre les atrocités, le mieux c'est d'avoir des missiles. C'est pourquoi je suis favorable à ce qu'on envoie des armes aux soldats ukrainiens. Mais le rôle... Mais les écrivains peuvent utiliser leur liberté. Je parlais de la liberté en commençant. Et pour dire la vérité, tout simplement. Pour dire la vérité. Nous sommes aujourd'hui dans un monde, une guerre qui oppose une fake démocratie avec une vraie démocratie. გვაქვს თავისუფლება, რომელიც აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ გამოვხატოთ ჩვენი სათქმელი, ჩვენ საუბრობთ თავისუფლებაზე. ახლა არის ომი, რომელიც ერთმანეთთან აპირისპირებს fake ხალხ დემოკრატიას, ნამდვილ დემოკრატიასთან. ამიტომ ჩვენ აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ჩვენი თავისუფლება პოზიციების დასაფიქსირებლად. Un écrivain que j'aime beaucoup, Andrei Kourkov, récemment a dit « Cette guerre oppose le passé contre le futur. Et le futur ne peut pas perdre. » ერთი მწერალი, რომელიც ძალიან მიყვარს, ანდრეი კურკოვი, ცოტა ხნის წინ მან დაწერა, რომ ეს არის ომი, რომელიც ერთმანეთს უპირისპირებს წარსულს და მომავალს არ აქვს უფლება წააგოს. Notre rôle. Je ne sais pas si les écrivains ont une mission, mais j'ai toujours cherché la vérité dans mon travail. Et je pense que je ne sais pas si Kourkov a raison, parce que je suis très inquiet. Le futur peut perdre. მე არ ვიცი წერლობას აქვს თუ არა რაღაც მისია ამ ცხოვრებაში, მე მთელი ცხოვრება ვეძებდი ჭეშმარიტებას. არ ვიცი მართალია თუ ცდება კურკოვი, მაგრამ მაინც მეშინია რომ იქნებ ცდება და მომავალმა წააგოს. Donc je pense qu'il faut vraiment utiliser notre liberté tant que nous le pouvons. Et c'est facile de dire fuck Poutine. C'est facile de dire ça dans un pays libre. C'est plus difficile de le dire en Russie. რა თქმა უნდა გამოვიყენოთ ჩვენი თავისუფლება, თუმცა ძალიან ადვილია ვთქვათ fuck Putin საქართველოში და ძალიან რთულია ვთქვათ ეს რუსეთში. Moi, tout ce que j'espère, c'est que ce soit les Russes qui disent ça.
მე დიდი იმედი მაქვს, რომ რუსები ძალიან მეტად დაიწყებენ ამის თქმას. კი ბატონო, ნელ-ნელა ალბათ დრო არის გადავმისამართლეთ დარბაზთან, თუმცა მანამდე კიდევ ერთ ტექნიკურ ინფორმაციას მოგაწვდით, ვისაც წიგნების შეძენა უნდა, ჩემგან მარჯვენა უკიდურეს კუთხეში იყიდება წიგნები და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ვისაც ავტოგრაფი სჭირდება, მე თვითონაც დაგაკვალიანებთ, ბუნებრივია შეხვედრის დასრულების შემდეგ ჩემს პატარა მისაღებში შეგიძლიათ რიგი დაიკავოთ და გაცლებით სწრაფად და გაცლებით მობილურად მოხერხდება ეს ამბავი. რაც შეეხება დარბაზის კითხვებს. აბა ვინ იქნება პირველი, ვინც ბატონო? Maintenant c'est les questions du public. ის წამოდექით და უგნებავთ? მე უნდა კი, წამოდექით და უფრო ხმამაღლა გაისმება. მიკროფონი გამარჯობა, სესილი გოგიბერიძე, პოლიტიკის მეცნიერებების სტუდენტი. პარალელურად ვთარგმნოთ Cécilie Gogiberidzé, l'étudiante des sciences politiques. პლატონმა დაწერა ერთი ასეთი რამ, რომ წერლები ყველაზე ცუდი ადამიანები არიან. Platon a écrit que les écrivains ce sont les gens les plus mauvais. იქიდან გამომდინარე, რომ ისინი წერენ ისეთ რამეს, რაც თავად არ შეუძლიათ ახსნან. Parce qu'ils écrivent des choses que eux-mêmes ne peuvent pas expliquer. და სანამ აქ მოვიდოდი, ძალიან ბევრი ვიფიქრე იმასთან დაკავშირებით, მინდოდა თუ არა მოვსულიყავი და გამიცროვდებოდა თუ არა იმედი თქვენთან შეხვედრის შემდეგ. Et avant de venir ici, je pensais beaucoup si je voulais vraiment venir vous voir pour ne pas que ça soit un désir, pour que je ne découvre pas que vous n'êtes pas vraiment ce que j'ai lu dans vos livres. ძნელია არჩიო გიყვარდეს მწერალი და თუ გიყვარდეს მისი დაწერილი ტექსტი. აქედან გამომდინარე, აი ექსტაზიდან მე მაქვს კითხვა, თვლით თუ არა რომ ხართ ყველაზე კარგი ცოცხალი ფრანგი მწერალი. Il est très difficile de faire le choix entre aimer l'écrivain lui-même et les textes qu'il écrit. ნახან ბატონმა დათომ აღნიშნა რომ დღეს J'ai la პროვოკაციულ question კითხვებს de son livre Ecstasy. C'est la question, est-ce que vous considérez que vous êtes le meilleur écrivain français vivant? და ბოდიში იმეც გამოვთქვამ რომ გაზგასული კოკაკოლა გიყვართ იმის გამო რომ ნახევარი საათი დააგვია. Et j'espère que vous aimez un coca sans gaz parce que vous avez été en retard d'une demi-heure. Vous aimez un Coca-Cola sans gaz parce que vous étiez en retard de 30 minutes. Alors d'abord, j'ai commencé en demandant pardon pour mon retard. პირველ რიგში გეტყვით რომ მე ბოდიში დავიწყეო ჩემი დაგვიანების გამო. Mon retard est dû à des manifestations dans la rue et des embouteillages. ჩემი დაგვიანება საცობების და ქუჩაში ხალხის გამო მოხდა. Suis-je le meilleur écrivain français vivant? Non, c'est Michel Houellebecq. არა, მე ნამდვილად არ ვარ საუკეთესო ცოცხალი ფრანგი მწერალი, ეს მიშელ უელბეკია. Mais je suis d'accord avec vous sur la phrase de Platon. Les écrivains sont très mal placés pour parler de ce qu'ils font. თუმცა გეთანხმებით პლატონის ფразასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მიმაჩნია რომ წერლები ძალიან ცუდ პოზიციაში არიან იმისთვის რომ ისაუბრონ იმაზე თუ რას აკეთებენ. C'est pour ça que j'aime ce style de rencontre, même si c'est un peu la folie ce soir. სწორედ ამიტომ მიყვარს მსგავსი ტიპის შეხვედრები, მიუხედავად რომ ცოტა სიგიჟე ხდება უკვე დღეს-აღამოს. Parce que, comme dit André Gide, que j'adore, André Gide dit « Je publie des livres pour qu'on me dise ce que j'ai fait ». როგორც ანდრე ჟიდი იტყოდა და ამბობდა, რომელიც მე ძალიან მიყვარს, მე ვაქვეყნებ წიგნებს იმისთვის, რომ გავიგო რა სიტყვიან მათ შესახებ. J'attends de vous que vous me disiez ce que j'ai écrit. ეს ამასაც თქვენგან ველი, რომ მითხრათ, რას ფიქრობთ ჩემი წიგნების შესახებ. მოგლეთ შემდეგი კითხვისთვის მოვემზადოთ, კი ბატონო, წამოვდექით. ერთადერთი თხოვნა მაქვს, რომ ხაჭაპურზე არ ვკითხოთ, იმიტომ რომ ვიცით, რომ ხაჭაპური უყვარს ძალიან და აი ეს ამასთან დაკავშირებით ძალიან დიდხანს
შეუძლია საუბარი. დანარჩენი ნებისმიერ ამაზე ვკითხოთ. მადლობა. გამარჯობა, ჩემი სახელია ნინო ხაჩიძე და მე ვარ სამართლის სტუდენტი. Bonjour, je m'appelle Nino Khachidze et je suis étudiante de droit. თქვენს ორივე წიგნში რომანტიკულ ეგოისტში ოსკარი და 99 ფრანკში ოქტავი ორივე პერსონაჟს აქვს ძალიან მსგავსი ხასიათი და მსგავსი ტიპის პერსონაჟები არიან. ვიტყოდი რომ თითქმის იდენტური ხასიათი აქვს და იდენტური personality. და მაინტერესებს, მე ესე მომეჩვენა რომ ეს პერსონაჟები დაფუძნებულია თქვენ პიროვნებაზე. და მაინტერესებს თუ გაქვთ რაიმე კავშირი ამ პიროვნებებთან, ამ პერსონაჟებთან და საერთოდაც თუ არის დაფუძნებული ეს პერსონაჟები ზუსტად თქვენ პიროვნებაზე. Les deux livres que j'aime bien de vos livres, ce sont Romantique égoïste et 99 francs. Et les deux personnages, Oscar et Octave, ils se ressemblent beaucoup et en même temps j'ai l'impression qu'ils vous ressemblent aussi. Est-ce que ces personnages sont basés sur votre personnalité? Est-ce qu'il y a quelque rapport entre vous et ces deux personnages? Dire. Mais Magram, c'est comme je disais un jeu, c'est-à-dire que je me transforme en personnage de fiction. თუმცა როგორც აღნიშნავდი, ეს არის თამაში, მე ჩემ თავს ვაქცევ ფიქციურ პერსონაჟად. Ce qui compte, c'est ce qu'il n'y a pas dans le livre. J'enlève beaucoup de choses de ma vie qui ne sont pas drôles, pas intéressantes, pas assez émouvantes. ყველაზე მთავარი რაც ჩემ ცხოვრებაში ხდება არის ის, რასაც წიგნებში ვერ წაიკითხავთ. რაც შეიძლება არ იყოს ძალიან საინტერესო, ძალიან შთამბეჭდავი, ემოციური. Et au fond, je pense que Octave ou Oscar sont plus intéressants que moi. მე ვთვლი რომ ოქტავიც და ოსკარიც უფრო საინტერესოები არიან ვიდრე მე. C'est l'intérêt d'écrire des romans. C'est pour s'améliorer. სწორედ ამაშია რომანების წერის მიზანი, რომ გახდე უკეთესი. Ou se décrire d'une manière plus sombre qu'on est dans la vraie vie aussi. ან პირიქით, შენი თავი აღწერო უფრო პირქუშად ვიდრე რეალურ ცხოვრებაში. Et donc, à la fois mes personnages sont moi et ils sont quelqu'un d'autre aussi. შესაბამისად, ჩემი პერსონაჟები ერთდროულად ვარ მე და ამავდროულად ისინი არიან ვიღაც სხვები. მადლობა. Merci beaucoup. მადლობა. მარცხნივ და მერე თქვენ. დიახ. მოდი ორი კითხვა ერთად დავსვათ, ხო არ ჯობია? Qui თითო კითხვა ჯობს, ça იმიტომ sera რომ deux questions en même temps, donc je vais les noter. ძანეთ თქვენ და შემდეგ გადმოაწოდეთ აქეთ. თბილისი მაინტერესებს. ცოტა ხმამაღლა თუ შეიძლება. მაინტერესებს მისი დამოკიდება თბილისის მიმართ, როგორც წინაზე, როცა თქვა ეს ტყვა საქართველოს რა დაამახსოვრდა კონკრეტულად თბილისი და როგორც ქალაქიდან და რითი განსხვავდება ის თბილისის სოფლიოს სხვა ქალაქებისგან მისი აზრით. Donc ma question c'est sur Tbilissi. Quel est votre sentiment envers Tbilissi et ce qui vous rappelez le plus depuis votre première visite et aussi quels sont les traits principaux de Tbilissi d'après vous et qu'est-ce qui la différencie des autres villes européennes? Il y a des endroits où on se sent mieux que d'autres et on ne sait pas pourquoi. C'est difficile d'expliquer pourquoi on tombe amoureux et de même pourquoi il y a des lieux où on se sent bien. არის ადგილები, სადაც უფრო კარგად ვზობთ თავს ვიდრე სხვა ადგილებში. ისევე როგორც ვერაზოს ვერ ახსნით, რატო გვიყვარდება, ვერ ახსნით, რატო გრძნობთ ერთ კონკრეტულ ადგილას უფრო კარგად თავს ვიდრე სხვაგან. Évidemment, en tant que Français, je dirais qu'il y a la cuisine, il y a le vin, bien sûr, il y a la fête, il y a cette idée que c'est un très très vieux pays et en même temps qui se modernise beaucoup. მე როგორც ფრანგი ბუნებრივია პირველ რიგში ხაზს გაუსვამ სამზარეულოს, ღვინოს, დღესასწაულს, კარგ ადამიანებს და ამავდროულად ვიტყვი იმას, რომ ეს არის ძალიან ძველი ქვეყანა, რომელიც სიძველესთან ერთად ძალიან თანამედროვეცაა. Il y a d'autres villes comme ça en Europe, mais qui ne m'ont pas fait tomber amoureux. შეიძლება ბევრი მსგავსი ქალაქი არსებობს თუნდაც ევროპაში, მაგრამ მე მათ თავი ვერ შემაყვარეს. Donc j'essaie de vous répondre de manière rationnelle, mais le plus important c'est l'irrationnel.
მე ვცდილობ რაციონალურად გიპასუხოთ, თუმცა ყველაზე მთავარი არის ირაციონალური. C'est comme si je vous demandais pourquoi êtes-vous là? Pourquoi êtes-vous venu ce soir? Sans doute, la plupart, vous ne savez même pas pourquoi. C'est irrationnel. ეს იგივე ახლა მე გკითხოთ, რატომ მოხვედით თქვენ ან ნებისმიერი სხვა დღესაღამოსა ვერც ერთი ვერ მიპასუხებთ, იმიტომ რომ ეს ირაციონალურია. Merci beaucoup. ალმებით ვანა ბიბილურიძე ჟურნალისტი. Bonjour, Lana Bibilouridze, journaliste. უპირველეს ყოვლისა უბედნიერესი ვარ, რომ მომეცა თქვენთან შეხვედრის საშუალება. თქვენი ძალიან ბევრი წიგნი მაქვს დაკითხული და კიდევ ამჯერად თუ თქვენ წინაშე ვარ. Premièrement, je suis très heureux de vous voir parce que j'ai lu beaucoup de vos livres et je crois non plus que je vous vois aujourd'hui. ძალიან ბევრი შეკითხვები მაქვს, მაგრამ შევამოკლებ. J'ai plusieurs questions, mais je vais être court. სიმბოლურად რა შეადარებდით საქართველოს, რასთან ასოცირდება საქართველო და ქართველები თქვენთვის? მეორე, რას ურჩევდით დამწყებ მწერლებს და რა არის ცხოვრებაში ყველაზე მთავარი? რა უნდა მოვასწროთ სანამ ცოცხლები ვართ? მადლობა. J'aurais trois courtes questions. Première, c'est quelle est l'association que vous tend la Géorgie? Ça, c'est la première question. Deuxième question, les conseils pour les écrivains qui commencent à écrire. Et troisième question, qu'est-ce qui est une chose ou beaucoup de choses qu'on doit faire avant de mourir? Alors, première question, une sensation d'énergie, de joie, mais de joie inquiète. C'est ça la Géorgie. ჩემთვის საქართველო არის ენერგიის და სიხარულის ასოციაცია, თუმცა ცოტათი დარდიანი და რაღაცაზე მოფიქრალი სიხარულის შეგრძნება. ეს არის ჩემთვის საქართველო. Et pour un artiste, pour tous les artistes, c'est pour ça que beaucoup d'artistes viennent ici et aiment la Géorgie, parce qu'ils sentent que c'est un endroit très sensible, de gens sensibles. სწორედ ამიტომ ალბათ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, თუ რატომ უყვართ ხელოვან ადამიანებს მთელი მსოფლიოდან საქართველოში ჩამოსვლა, რადგან ისინი გრძნობენ, რომ ეს არის გრძნობიარე ადამიანების ქვეყანა. Nous, les artistes, nous sommes attirés par les gens qui sont un peu ultra sensibles. C'est important pour nous. ჩვენ ხელოვან ადამიანებს გვიზიდავს ისეთი საზოგადოებები და ისეთი ადამიანები, რომლებიც ულტრა მგრძნობიარეები არიან, ძალიან მგრძნობიარეები არიან. სწორედ ამიტომ მოგწონს საქართველო. Mon conseil pour les jeunes écrivains, c'est un conseil que j'aurais aimé qu'on me donne quand j'étais jeune. რჩევა ახალგაზრდა მწერლებს, ეს არის ის რჩევა, რომელიც მე ვიქნებოდი მოხარული მიმეღო მაშინ, როდესაც ვიყავი ახალგაზრდა მწერალი. Travaille plus, travaille toujours, tous les jours. იმუშავე, უფრო მეტი იმუშავე ყოველ დღე. Mes premiers romans sont des romans d'un jeune qui se croit génial, mais qui ne travaille pas assez. ჩემი პირველი რომანები არის ახალგაზრდა კაცის რომანები, რომელსაც თავისთავად გენიოსი გონია და საკმარისად არ მუშაობს საკუთარ თავზე. Un écrivain, c'est quelqu'un qui travaille plus que les autres. მწერალი არის ადამიანი, ვინც უფრო მეტს მუშაობს ვიდრე სხვა ნებისმიერი ადამიანი. Si je me rencontrais, moi, il y a 30 ans, j'aurais envie de me donner des claques. ჩემი თავი რომ მენახა 30 წლის წინ, სულ მექნებოდა სახეში გამელაცუნებინა ჩემი თავისთვის. Arrête de sortir tous les soirs. Arrête de boire du plum cha-cha. გეყოს ყოველ საღამოს საკეიფოდ გასვლა, გეყოფა ყოველ საღამოს ძალიან ბევრი ჭაჭის დალევა. არა, მეგობრებო. Rentre à la maison et écris. Là, tu seras un écrivain. დაბრუნდი სახში და წერე, ამ დროს აი აქ მაშინ გახდები მწერალი. Et la troisième question, que faire avant de mourir? Mais vous voulez dire que si l'apocalypse ou la mort est dans combien de temps? Dans 10 minutes? Dans რომ კითხეთ, un an? სიცოცხლის 2 ans? ბოლომდე რა უნდა მოვასწროთო? რამდენ ხანში იქნება აპოკალიფსი? აი 10 წუთში, 1 წელში თუ 10 წელში? თქვენ როდის დასრულდება ჩვენი სიცოცხლე? რო გიპასუხოთ მაგ კითხვაზე. Peut-être demain. Demain. Alors si c'est demain, j'irai prier dans une très vieille église dans la montagne de Géorgie. ხვალ თუ იქნება სამყაროს დასასრული, მე აუცილებლად წავიდოდი სავოცავად ძველ ქართულ ეკლესიაში საგმენთაში. Je me mettrai à genoux, je prierai pour le salut de mon âme. და ჩემი სულის ცხონებისთვის ვილოცებდი. Mais en buvant,
Merci. მე პატარა გოგონა, აი მე თქვენ. კი, როგორ შეიძლება? როდი პატარა გოგონა არის რიგში. მოგესალმებით, ლაშა ქურდაძე იურისტი. თქვენ წარმოადგენთ იმერს, რომელმაც თავისუფლება მოუტანა შეიძლება ითქვას თანამედროვე სამყაროს მასტიფის დაცემის შემდგომ. თქვენი აზრით, რა დააკლო დასავლურმა კულტურამ რუსეთის სახელმწიფოს, რატომ მოკვდა დემოკრატია რუსეთში? ანუ რა კულტურულად თქვენ ხომ წარმოადგენთ წყაროს? რატომ არ გამოიტანა თქვენი აზრით ამ თუნდაც ფრანგულმა კულტურამ, რომელიც დასავლური კულტურის განუყოფელი ნაწილია, ნაყოფი, რატომ არ არის 21 საუკუნეში მშვიდობა და მართლა როგორც ითქვა, რატომ ეკუპებიან ბავშვები? Bonjour, je m'appelle Lacha Kourdadze, je suis juriste. Ma question sera que vous, comme représentant d'un pays qui a vraiment créé la démocratie après la Bastille et tous ces événements, toute la révolution, etc., qu'est-ce que la France n'a pas fait assez pour qu'aujourd'hui la Russie existe et on voit toujours des enfants qui meurent, etc. Qu'est-ce que la France pourrait faire de plus pour que la vraie démocratie soit partout dans le monde? Je pense qu'on a loupé une occasion au moment de la chute du mur de Berlin. მე მგონია რომ ბერლინის კედლის დაცემის დროს გავუშვით ეს შანსი ხელიდან შესაძლებლობა. En 1989 et 90, il fallait accueillir les pays de l'ex-URSS. 99-90 წელს როდესაც დაიცა ბერლინის კედელი, ჩვენი შეცდომა ის იყო, რომ ალბათ უნდა მიგვეღო ხალხი უფრო მეტად ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან. Je pense qu'on aurait dû dire aux Russes, venez dans l'Europe, vous faites partie de l'Europe, et aux Géorgiens et aux Ukrainiens, venez en Europe. Et on a loupé le coche. Et maintenant on paye parce qu'on n'a pas fait ça il y a 30 ans. თვითონ რუსებისთვისაც, უკრაინელებისთვისაც, ქართველებისთვის უნდა გვეთქვა რომ მობრძანდით, თქვენ ხართ ევროპის ნაწილი, თქვენ ხართ ევროპელები, ეს შანსი გაუშვით და ახლა 20 წლის შემდეგ ვიხდით ფასს ამ ყველაფრისთვის. Parce que vous avez considéré que la chute de l'URSS c'était final, point final. Et je pensais que c'était l'occasion de dire réunissons-nous tous, nous sommes tous européens. ეს პირიქით შეიძლებოდა იმის შანსი ყოფილიყო რომ გვეთქვა გავერთიანდეთ ყველანი ვართ ევროპელები. Merci beaucoup. ძალიან პატარა გოგონას აქვს დიდი ხანია კითხვა და აბა უსმინოთ. Combien de temps vous avez mis pour écrire un livre? რამდენი ხანი დაგჭირდათ რომ დაგეწერათ წიგნი? Ça dépend. გააჩნია რომელი წიგნი? Quelquefois, ალბათ როდის დაიწყო წერა. სავარაუდოდ ალბათ ამას გულისხმობდა. Oui. მეკითხა რამდენი დრო დამჭირდება წიგნის დასწერა. ეს შეკითხვა დასვა. il y a quelques livres qui mettent 1 an, parfois 2 ans, parfois 3 ans. Et si ça met trop longtemps, c'est pas bon signe, il faut laisser tomber. რაღაც წიგნებს სჭირდებათ 1 წელი, რაღაც წიგნებს 3 წელი და თუ ძალიან იწელება, ამ წიგნებს თავი უნდა განებო და აღარ დაწერო. თქვენ გინდოდათ მოკლე კითხვის დასმა და მე თქვენ აი ერთი მე თქვენ და ძალიან ბევრი. ესე იგი მე მაქვს შეკითხვა სამუშაო რეჟიმზე ძირითადად და ბევრი კითხვა და მოგწერე მესენჯერშიც თუ ცოტა ხმა მაგალითად თუ შეიძლება. ანუ რეჟიმთან დაკავშირებით, წერის რეჟიმთან დაკავშირებით მაინტერესებს რა. პირველ რიგში ანუ სახლიდან მუშაობს თუ გადის ხოლმე სადმე სამუშაოდ. პროგრესი აი დღის განმავლობაში კმაყოფილებას იგზნობს ხოლმე თქვა გვერდების რაოდენობით, ან სამუშაოების საათების რაოდენობით შინაარსობრივად თუ როგორ. მერე ყოველდღე მუშაობს ხოლმე თუ თქვა რაღაც პერიოდის განმავლობაში და მერე ისვენებს. და ნუ საშუალოდ რა დროს ანდონებს ხოლმე წიგნის დაწერას. Donc bonjour, ma question sera sur le régime de travail, le régime de l'écriture. Comment vous travaillez et vous écrivez? La première question c'est que comment vous évaluez votre progrès? Par les pages que vous avez écrites ou par le contenu que vous avez écrit? Et aussi vous travaillez de chez vous
où vous allez quelque part pour écrire des livres et aussi, voilà, quelle est votre approche avec l'écriture? Ma méthode change. Quand j'étais plus jeune, j'écrivais ivre dans des boîtes de nuit ou à l'arrière d'un taxi. ჩემი მეთოდები იცვლება, ახალგაზრდა როცა ვიყავი, მაგალითად, წერდი თვალი, ღამის კლუბებში ან ტაქსის უკან სავარძელზე. Maintenant, je suis beaucoup plus discipliné. ახლა ბევრად უფრო დისციპლინებურად წერ. La méthode de Tolstoï d'écrire tous les matins me paraît la bonne. ამ ეტაპზე ტოლსტოის მეთოდი, წერო ყოველდილით, უკვე ძალიან კარგად მეჩვენება. Parce que le cerveau fonctionne mieux le matin. რადგან ტვინი დილით უკეთესად ფუნქციონირებს. Et après le déjeuner, après le dîner, on est de plus en plus con. სადილის და ვახშმის შემდეგ სულ უფრო და უფრო სულელები ვხდებით. Donc c'est mieux de travailler le matin tous les jours, même si c'est juste une phrase. Une phrase, c'est déjà beaucoup. ასე რომ უმჯობესია ყოველდილით ვიმუშაოთ, იმ შემთხვევაშიც კი თუ მხოლოდ ერთ ფრაზას დავწერთ, ესეც კი კარგია, იმიტომ რომ ერთი ფრაზაც ძალიან ბევრია. L'important c'est de le faire tous les jours. მაგრამ მნიშვნელოვანი არის რომ ყოველდღე ვაკეთოთ და ყოველდღე ვწეროთ. Merci beaucoup. იცით რა, მოდი ესე მოვიქცეთ, რომ რამდენიმე კითხვა დავაგროვოთ. 2-3 მაინც სწრაფ კითხვებს გულისხმობ, გადავაწოდოთ იქეთ და რა ვიცი, ნებისმიერ სულ ბოლოში გონდა ქალბატონ ძალიან დიდი ხანია ხელი აწეული, ძალიან დიდი ხანია. აი სულ ბოლოში. აი უკან მარცხნივ? კი, აი თქვენ. გამოვართით თუ შეიძლება. და მე ძალიან დიდი ხანია, მე მგონი ერთ-ერთი პირველი ითხოვს კითხვას და ეგ 2-3 კითხვა დავაგროვო და მე უკვე ნელ-ნელა თუ შეიძლება მიკროფონი ახლოს რო კი, ხედავთ. არის ის საერთოდ. მწვანეზე რო დააჭიროთ ხილაკი რო იყოს მწვანე. კი ბატონო. ისმის. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ უკრაინაში ომის დაწყების პირველივე დღეებში თქვენი პოზიცია რუსეთთან და რუსეთის დიქტატორთან დაკავშირებით ძალიან მკაფიოდ დააფიქსირეთ. Premièrement, je voudrais vous remercier que dans les premiers jours, quand la guerre en Ukraine a commencé, vous avez exprimé très clairement votre position avec cette guerre et envers le dictateur Poutine. სიმართლე გითხრათ, ძალიან დიდი იმედი მქონდა, რომ ფრანგული კულტურის ძალიან ბევრი წარმომადგენელი ცნობადი სახეები თქვენს მაგალითს გაიზიარებდნენ. მაგრამ სამწუხაროდ რჩება შთაბეჭდილება, რომ თქვენ ხართ უმცირესობაში. ერთი მახსენდება მატიე კასოვიცი, რომელიც ჩავიდა და პირველივე დღეებიდან ძალიან აქტიურად მონაწილეობდა თუნდაც დევილების დახმარების საქმეში. რით ახსნით ამას? აი ესეთ თითქოს პასიურ და ინდიფერენტულ დამოკიდებულებას რაშია საქმე? À vrai dire, j'espérais que plus de Français, plus d'artistes, écrivains, artistes généraux français allaient exprimer leur position, pareil que vous, mais malheureusement, il n'y avait pas beaucoup de célébrités français qui ont exprimé leur position. Je me rappelle aussi Mathieu Kassovitz qui est allé en Ukraine pour les aider. D'après vous, qu'est-ce qui a causé qu'il n'y a pas beaucoup d'écrivains, beaucoup d'artistes français, beaucoup de célébrités françaises qui expriment leur position sur cette guerre? Je ne sais pas. Franchement, je ne sais pas pourquoi. Peut-être qu'ils ont peur d'être empoisonnés au polonium. არ ვიცი, გულწრფელად გეტყვით, არ ვიცი. შეიძლება ეშინიათ, რომ პოლონიუმით მოწამლავენ. მადლობა. აი რო გადმოვაწოდოთ შემდეგ. შეიძლება. კი ბატონო, თუ თქვენ გაქვთ შემდეგ და შემდეგ აი აქეთ ქალბატონი ხოდა. ამბიც რა გადავდეთ, თუ შეიძლება გეოგრაფია რუსია და ცოტა საინტერესო ხალხს სახალხო მაგისალმებით, მე ვარ ქეთა ჯანეზაშვილი, სკოლის მოსწავლე. თქვენ სახელი გვარი ვერ გავიგებოდი? ქეთა ჯანეზაშვილი. Bonjour, je m'appelle Keta Janezashvili, je suis enseignante à l'école. თქვენ 99 ფრანკში წერთ, რომ ყველა მწერალი არის ჩამშვები. თქვენ რა დააბეზღეთ, ან რა გინდათ, რომ ყველაზე მეტად დააბეზღოთ?
vous dites que dans 99 francs, vous avez écrit que tous les écrivains sont les dénonceurs, parce qu'ils dénoncent quelque chose. Est-ce que vous avez dénoncé ou vous voulez dénoncer? Dans 99 francs, j'ai un peu dénoncé la manipulation publicitaire, un peu. 99 ფრანკში მაგალითად მე ჩავუშვი, გამოვაშკარავე სარეკლამო манипуляციები მაგალითად. C'est quelque chose. Bon, c'est pas moi qui parle, c'est Octave dans le livre, mais c'est vrai que je pense qu'un livre qui n'est pas en colère sera forcément un peu trop mou pour moi. რა თქმა უნდა ის ოქტავი საუბრობს ციკში და არა მე. მაგრამ მე მაინც გეტყვით რომ ციგნი რომელშიც არ არის ბრაზი, ჩემთვის ბოლომდე მზად ციგნი არ იქნება. ცოტათი უფორმო ციგნი იქნება. Ça dépend des gens. Il y a des écrivains qui n'ont pas besoin de s'énerver quand ils écrivent. თუმცა რა თქმა უნდა გააჩნია ადამიანებს, არსებობენ ადამიანები, რომელსაც არ სჭირდებათ ანერვიულდნენ, გაბრაზდნენ რაღაცაზე, როდესაც წერენ. Mais moi, j'ai besoin de cette colère. Ça m'aide à travailler. მაგრამ მე მჭირდება ეს ბრაზი, იმიტომ რომ სწორედ ეს ბრაზი მეხმარება მუშაობაში. Alors par exemple, La Bonne c'est un livre de colère contre mon divorce. მაგალითად, ჩემი ციგნი სიყვარული გრძელდება 3 წელიწადს, ეს არის ჩემი ბრაზი, რომელიც გამოვხატე ჩემი განქორწინების წინააღმდეგ. Windows on the World, c'est un roman où j'étais très énervé par l'horreur du 11 septembre 2001. Windows on the World-ში იყო ბრაზი, რომელიც შემში გაჩნდა 11 სექტემბრის ტერაქტის შემდეგ. Un roman français, j'étais très en colère qu'on m'ait enfermé en prison. ფრანგული რომანში მქონდა ის ბრაზი, იმიტომ რომ გავუბრაზდი, როდესაც მე ჩამსვეს ციხეში. Donc je ne sais pas pourquoi, mais moi je considère j'ai besoin de ce moteur. Ce moteur-là, c'est-à-dire de régler des comptes un peu, de balancer des choses. Comme si je voyais l'écriture comme une vengeance. არ ვიცი რატომ, მაგრამ მე სწორედ ეს ბრაზი, ეს მამოძრავებელი ძალა მჭირდება, იმისთვის თითქოს ანგარიშში გავუსწორო მოვლენებს, ნივთებს. თითქოს ჩემთვის წერა ერთგვარი შურისძიებაა. მადლობა. Კაიუს 3-4 კითხვა და შემდეგ უკვე ელენა უნდა გადავმისამართო. ბევრია 3? იმიტომ რომ ეს დასრულდება ბუნებრივია. აი გადმოგაწოდონ მაშინ თქვენ, მე აქეთ ქაბატონს უნდა დაახდა, მე თქვენით დავასრულოთ, თორე? I'm from Russia. Sorry. And I want to ask like how can you speak in the how it's hard to be for you as a writer to be honest with yourself and like the people who read you, like, you know, because like you don't make a deal with devil, yeah? You're like a honest man, and it's like a question about. We can't understand. Sorry. Can you speak in the microphone closely? Yeah. Okay. So I'm from Russia, yeah, and I want to ask you how hard it is for you to be like an honest with yourself as a writer, and like for public who read you, like, you know, because like in my country, it's not a country anymore. Like the most writers have some deals with the devils, you know, and like they're not like an artist, they're like I know, like propaganda maybe. Like, and you like really like, I don't know, the best French writer, like even better than you. So it's like a question about like, is it hard for you like to be that kind of man, like so strong and so confident? Yes. No, you're asking me if it's about success, right? Can you come closer? Well, be honest people, like honest. Yeah, I think it's the most important thing. It's the most important thing when you write, to be honest, to be sincere. You know, I started when I arrived to talk about the truth and the freedom of speech. And unfortunately, in your country, and I love Russia, you know I love Russia, I love Russian literature, Russian music, Russian cinema, the best of the world.
I don't understand why the Russian people are not expressing themselves more. Because we, the French, we did the revolution. But then, who did the biggest revolution? The Russians. They are good in revolution. So it's time to do it again, man! Do it again! Stop the revolution! Fucking shit! Sorry. It's honesty. Honesty makes me crazy. You know? Sorry, it's because of your question, you know. ოდიში გულახდილობისთვის, უბრალოდ გულახდილობა მაგიჟებს. მოგესალმებით, ძალიან მარტივი შეკითხვა მაქვს და ძალიან პირდაპირი. 2016 წლიდან მინდა რომ დავუსვა ეს კითხვა ფრედერიკს და მაინტერესებს თუ გქონია ქართულ ქალთან სექსუალური გამოცდილება და 1-დან 10-მდე რამდენად შეაფასებდა? Je voulais poser cette question après 2016 et c'est une question très directe. C'est la deuxième fois que vous êtes en Géorgie. Est-ce que vous avez eu un rapport sexuel avec une femme géorgienne et de 1 à 10 avec combien? 0, malheureusement. Sansucharot nolio. Ok. C'est vraiment, c'est du gâchis. Es gaplango ario. შესაძლებლობის გაფლანგვა არის. აი მარჯვენა მხარეს რო გადააწოდოთ რა თუ შეიძლება. კი, ეცდები რომ ყველამ დასვათ კითხვა. მოდი აი იმ რეჟიმში რო დავსვათ კითხვები მე ბოეგებ ესე ჯობდეს რომ 3 კითხვა ერთად დასვათ და კი ბატონო. არა, ეგრე ვერ გავუშვი. არა, ხელის მოწერებით ჯერ არა, ხელის არა. ხალხო, მაშინ იცით როგორ ძალიან მოკლედ დამისვით კითხვა. ხელის მოწერასთან დაკავშირებით ესე ვერ გავიგებ თუ თავზე იქნება ხალხი, მე ვერ გავიგებ რა სიტყვის სხვა ადამიანები. თუ შეიძლება. ჩემი ბრალი არ არის. მიკროფონი ვის აქვს კითხვისთვის? მიკროფონი. მიკროფონში მინდა რომ მკითხოთ. ერთი თუ შეიძლება. ციგნები არ მოვიტანოთ. მე so difficult situation. კი ბატონო. მაშინ გისმენთ? Bonjour madame. კი ბატონო. თუ შეიძლება სიჩუმე ძალიან გთხოვთ არ მესმის. Bonjour madame. დაუბრუნდეთ საწყის პოზიციებს, არაფერი შეიძლება. ხო, თუ შეიძლება ძალიან გთხოვთ. დასხედით. Bonjour madame. არის მის ბოდიში. Bonjour madame. Bonjour madame. Oui. მე ვარ სალომე ელიკაშვილი. მიკროფონში. მე ვარ სალომე ელიკაშვილი, სწავლობ ბიზნეს ადმინისტრირებაზე სეულს უნივერსიტეტში. Je m'appelle Tamona, je suis étudiant d'administration du business à l'université d'État de Tbilissi. თქვენი мотиваციის წყარო რა იყო და რა მარტო დაკავდით мотиваცია ამ დამსწრებლების ან თუნდაც თქვენი გამოცდილების ან სხვა რამის მიუხედავად რა მარტო დაკავდით мотиваცია. Quelle était votre source de motivation? Est-ce que vous avez eu des moments où vous avez perdu la motivation d'écrire et comment vous avez réussi de garder cette motivation? Très bonne question. On perd la motivation après chaque livre. Après chaque livre, je suis complètement vide. J'ai toujours l'impression que j'ai écrit le dernier. Là, celui-là, j'ai l'impression que c'est le dernier livre que j'écrirai de toute ma vie. Alors, il faut voyager. Il faut venir ici, il faut rencontrer des gens, il faut lire, beaucoup lire. Et l'inspiration revient, j'espère, avec la patience. Les écrivains, mais c'est pas valable que pour les écrivains, les peintres, les compositeurs sont toujours des gens qui sont en train d'attendre. Ils attendent. Toute la journée, il faut attendre.
ეს იგივეა მსგავსი ხდება მხატვრებთან მიმართებაში, კომპოზიტორებთან მიმართებაში, ისინი ყოველთვის ელოდებიან და ელოდებიან შთაგონებას. მადლობა. მოგესალმებით. მე არ ვარიგებ კითხვებს, ხო? თუ შეიძლება. მადლობა. დიდი მადლობა და ხელმოწერები იქით მეგობრებო.